მოგესალმებინათ. Პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა, რომ პროექტის სტუმარი ხარ და რამდენადაც ვიცი ფართო საზოგადოების წინაშე პირველად იქნები ჩემს გადაცემაში და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან სხვა ბევრ გადაცემებშიც იქნები. მე ჩავთვალე აუცილებლად, რომ შენ ჩემს გადაცემაში ყოფილიყავი რესპონდენტად. იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი ღვაწლი გაქვს უკვე შენი პროფესიის წინაშე, პირველ რიგში განათლებას უსუნხავს. მე აჭარის ტელევიზიას არ შეეძლო გვერდიაელო, თუნდაც იმ მიზეზის გამო შენ წლების მანძილზე ცხოვრობდი ბათუმში, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია. თუმცა რამდენი წლის იყავი რომ წახვედით ბათუმიდან. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა თქვენ მოწვევისათვის. მე ბათუმში ცხოვრობდი, დავიბადე ბათუმში და გავიზარდე დაახლოებით მესამე კლასამდე ვიყავი აქ. სწავლობდი პირველ სკოლაში. ასევე ვიყავი ქალბატონი დოდო ჩარკვიანის ანსამბლში, იყო ესეთი ანსამბლი მოსწავლეთა სასახლეში, ზღუშვილების სახელწოდებით. პირველი ჩემი ეტაპი როგორც ხელოვნებაში, მუსიკის სფეროში იყო ქალბატონ დოდოსთან. დოჩკასთან დავდიოდი დაახლოებით ალბათ 4-5 წელი, მომღეროდი. მქონდა პირველი გამოსვლა მაშინ 4 წლის ასაკში. თეატრში, რუსთაველის თეატრში. ეს იყო ჩემთვის რაღაცა სასწაული, იმიტომ რომ პერიოდებსაც კი ვერ წლებოდი, ჯერ ძალიან პატარა ვიყავი და რეალურად იყო პირველი წარდგენა ჩემი პუბლიკის წინაშე, თუმცა პატარა ვიყავი. ანუ უკრავდი და მღეროდი. კი ბატონო. მაგრამ ამ კონცერტზე მხოლოდ უკრავდი ორკესტრთან ერთად ძველ რუსულ რომანს. ეს იყო ძალიან სასაცილო და თან ძალიან კარგი გამახალისებელი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს იყო ჩემი დასაწყისი, როგორც ესეთი სცენაზე გამოსვლის, ჩემი წარდგენის და ანუ რაღაცა მიმართულების, რომ უკვე მე ვიცოდი, რომ უნდა მე გავყოლოდი მუსიკას. ანუ მე უნდა ყოფილიყავი ამ განხრით. ოჯახში ისე იყო დაკავებული მე ამ პროფესიით, ანუ საიდან წამოვიდა ეს, რომ რატო გადაწყვიტე შენებმა, რომ შეიძლება ცოტა ბანალურად ვამბობ კითხავს, მაგრამ რატო გადაწყვიტეს, რომ შეიყვანე დავუშვათ მუსიკაში. თან მინდა ხაზი გაუსვა, რომ დოჩკასთან ყოველთვის ნიჭიერი ბავშვები იყვნენ, მე რამდენადაც ვიცი, რამდენადაც ჩემთვის ცნობილი და პრაქტიკულად ძალიან ბევრი ბავშვია წარმატებული. საუკეთესო რაღაცა ვიტყოდი, ჯგუფი ვყავდით, იმიტომ რომ აი აბსოლუტურად ყველა არაჩვეულებრივი სმენით, აბსოლუტურად ყველა კარგი მონაცემებით, არტისტულები, არანაირი კომპლექსი, არანაირი დაბრკოლება ვიყავით, უკვე ჩამოყალიბებული პატარა არტისტები. იმიტომ რომ ქალბატონი დოჩკასაც გვეუბნებოდა, ეს იყო ჩვენთვის თითოეული, აი, როგორ გითხრა, ანუ იმდენად ხალისობდით, ეს იყო ჩვენთვის თამაში, იყო სერიოზულიც, ყველაფერი ერთად შერწყმული. და ამას ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემში. მე ქალბატონი დოჩკას შემდეგ უკვე ქალბატონი დოჩკას რჩევით გადავედი ბატონ ქიქავას სტუდიაში, ედიკა ქიქავას სტუდიაში. ასევე შესანიშნავ პიროვნებასთან, შესანიშნავ მუსიკოსთან. კი ბატონო, ნამდვილად დაგითანხმები. იცი რა, ზუსტად მანამდე მკითხე, რომ აი ოჯახში რეალურად ნაპირობა ხო ეს, დაუბრუნდეთ იმ კითხვას. ვერ ვიტყვი ესე, რომ აი რაღაცა დედა მუსიკოსი ან მამა, არა, აბსოლუტურად განსხვავებული პროფესიის მშობლები მყავს და დაძმა, დედმამიშვილი, აბსოლუტურად სხვა მიმართულებით არის ყველა, უბრალოდ ყველა სიამოვნებს ხა მუსიკა, ყველას უყვარს, რა თქმა უნდა. თუმცა სულ ვიძახნე, რომ აი ნიაზ დიასამიძე რაღაცა არის თითქოს ჩემში ალბათ ნაწილი იმ ნიჭისა, რაც გადმომყვა. და იქ გქონდეთ ყველას იმედი, რომ აი მოდი აი ნათია გახდება ნამდვილი მუსიკოსი, ნათია იქნება კარგი კომპოზიტორი, ნათია იქნება კარგი პიანისტი და ანუ რაღაცა ეს ერთგვარი სტიმული იყო რა, თითქოს ბავშვობიდანვე უნდა მცოდნოდა და ვიცოდი, რომ უნდა ჩემგან დამდგარიყო ხელოვანი მუსიკოსი და არაფერი სხვა. ნუ შესანიშნავ ჯგუფთან გიწევდა მუშაობა. ნამდვილად. დოჩკა, ედიკა ქიქავა, სოსო ბარდანაშვილი. კი, მეც ვიყავი რა. ფერნანდე უნდა მოგვიანებით რამდენადაც ეს ძალიან იღბლიანი ვიყავი ამ ქვევ, რომ ყოველთვის მიწოდა ძალიან დიდ ადამიანებთან და კარგ ადამიანებთან ურთიერთობა.
კონსერვატორიის პერიოდი ალბათ ძალიან საინტერესო იყო შენთვის, იმიტომ რომ ბიზნეს კლასში იყავი ხო? კი ბატონო. რა მოგცა საერთოდ ბიზნეს კვერნაძესთან ურთიერთობამ შენ როგორც მუსიკოსს, როგორც კომპოზიტორს? ეს პერიოდი მინდა გითხრას ვიად რომ იყო ძალიან კარგი. მარტო იმიტომ კარგი, აი სხვა ყველაფერი რომ განზე გავწიოთ, მე მოვხდი ბატონ ბიზნესთან და ეს იყო ბატონ ბიზნეს სურვილი. და იყო ძალიან სასწაული იმ პერიოდში, იმიტომ რომ საკომპოზიციოზე მე რო ვაბარებდი, ვიყავი აბიტურიენტი, მოვდიოდი ნიჭიერთა 10 წლედიდან და კლასი მყავდა საკმაოდ ძლიერი. ვიყავით 40 ბავშვი, ერთმანეთზე ძლიერები. აი, მოდი ესე გეტყვი, მხეცები. ყველა ერთმანეთის კონკურენტი რეალურად. მიწულებრივი. კი ბატონო. თუმცა რეალურად საკომპოზიციოზე ჩემი კლასიდან წავიდი მხოლოდ მე. იყვნენ უკვე ტექნიკუმიდან სხვა ბავშვები მოსულები, ვისაც მე არ ვიცნობდი, არანაირი შეხება არ მქონდა. და ადგილი იყო მხოლოდ ერთი მისაღები. მოხდა ისე, რომ ჩავირიცხე მე უმაღლესი ქულებით და მისაღებ გამოცდაზე ბატონმა ბიძინამ გამოთქვა სურვილი, რომ აი დიესამიძე ნათია უნდა იყოს ჩემს კლასში. ნუ ეს იყო ჩემთვის რაღაცა, მე ხელახლა დავიბადე. იმიტომ რომ მე ბატონ ბიძინასთან არც კი არანაირი შეხება არ მქონდა. მე ვიცნობდი როგორც არაჩვეულებრივ ადამიანს, არაჩვეულებრივ გენიოს და შემოქმედს. და ეს იყო ჩემთვის ერთგვარი, აი არ ვიცი, უდიდესი სიხარული. როგორ გითხრა, პირველი ლექცია იყო ზუსტად აი აბსოლუტურად მე მხოლოდ იმის გარდა რომ მეყურებინა სხვა ვერაფერს ვერ ვახერხებდი, იმიტომ რომ ეს იყო მართლა რაღაცა, აი ვერ აგიხდა, ვერ ვამბობ რა. თითოეული ლექცია ბატონ ბიძინასთან იმასათაც რომ იყო არაჩვეულებრივ შემოქმედი და პროფესიონალი თავის საქმის ძალიან საყვარელი თბილი და მუსიყვარული ადამიანი იყო. ძალიან მეგობრული, რაც თავარია. აბსოლუტურად ყველა სტუდენტს უყურებდა როგორც თავის კოლეგას. ანუ შენ არანაირი ბარიერს არ გიქმნიდა ის რომ იყავი სტუდენტი, იყავი დამწყები და უნდა გესწავლა. არა, ის გელაპარაკებდა როგორც უკვე პროფესიონალს, უკვე ჩამოყალიბებულს. მე ბატონმა ბიძინამ მომცა ძალიან ბევრი რაღაც. მე ბატონმა ბიძინამ მომცა ნამდვილი ქართული მელოდიური მუსიკის აღქმა. რა მუსიკას აკეთებს ნათია დიესამიძე დღეს? მე პირდაპირ ვეტყვი რა, რომ დიდი გავლენა მაქვს ბატონი ბიძინასი. ჩემს მუსიკაში იგრძნობა ბიძინას ენა. ანუ მე მქონდა კონსერვატორიაში სწავლის პერიოდში ვალდებულება რომ შემექმნა თანამედროვე მუსიკაც. ანუ ეხლა როგორც ვთქვით, ყველა თანამედროვე მუსიკაში იგულისხმება ელექტრონული მუსიკაც, არის ხმაურის თემებიც, იქ სადაც მელოდია არის ნაკლებად წამყვანი. ანუ აი მაგალითად ბერლინში სწავლების პერიოდში მქონდა ესეთი შეკვეთა ორი, მე უნდა გამეფორმებინა რეკლამა აბსოლუტურად ხმაურზე აგებული. დამკვეთი მეუბნება რომ გვინდა მუსიკა რეკლამისთვის სამწუთიანი დაახლოებით. და ნუ ვიფიქრე რომ მუსიკაში აუცილებელია მელოდია. მე ბატონი ბიზნესგან ვიცი რომ მუსიკა არის მელოდია. დარხმაური. ნუ ეს ჩემთვის იყო ხა ჩაოლებრივი ამბავი, რაზეა ლაპარაკი, მე დავწერე მუსიკა ძალიან მელოდიური, მინდა გითხრა და გავუკვირდათ. არა. იცი რა, ამ ეპოქაში ხო, ჩვენს დროში დღესდღეობით ნაკლებად არის უკვე მელოდიური მუსიკა. როგორც ესეთი. იმათ უნდათ ხმაური, იმათ უნდათ თითოეული, ანუ ხმის აღქმა. და უკვე ეს იყო თანამედროვე მუსიკის ნასახი და ჩემთვის იცი რა არის, მე გამიჭირდა. ჩემში არ დევს ეს. მე მირჩევნია მელოდიურობა, მე მირჩევნია უფრო თემატურობა. მე მიყვარს სადაც ჰარმონიებია. ახლა მინდა რომ გადავიდე სხვა თემაზე, მაგრამ შენ ფიქრობ რომ დღეს თანამედროვე მსოფლიო უკეთავს ხმაურს და არა მელოდიას? ვერ ვიტყოდი ესე, იცი ზოგადად იცი რა არის, პერიოდია ალბათ ისეთი რა, თანამედროვეობა, რაღაც სტილი ეს ახალი თქმა არის, მე ვფიქრობ ყველაზე კარგი იქნება მელოდიისა და ხმაურის შერწყმა, იდეალური. ჩემთვის იქნება ეს ყველაზე კარგი ვარიანტი, იმიტომ რომ თანამედროვეობის ელემენტები ძველი ეპოქიდანაც რაც შეიძლება რომ გამოიყენო და გაათანამედროვო. მე ვფიქრობ ეს უფრო ყველაზე ლამაზია და დავფასებელი.
შენი CV ბექგრაუნდი დატვირთულია არა ერთ ქვეყანაში სწავლის. დავიწყოთ საქართველოდან, მე სწავლობდი ბერლინში. სულ ახლო ხანს დაბრუნდი საფრანგეთიდან. კი ბატონო. და საკმაოდ დიდი სპექტრი ჰქონდა და საშუალება იმისი, რომ გაცნობოდი სხვადასხვა კულტურას. და მხოლოდ მუსიკალურ კულტურას სხვათაშორის. კი ბატონო. ევროპის საუკეთესო ქვეყნებში გაატარე საკმაოდ ბევრი წლებიც მინდა. მქონდა ეს ბედნიერება ნამდვილად. კონსერვატორიაში სწავლების პერიოდში თბილისში მეორე კურსზე ვიყავი, წავედი ბერლინში, გერმანიაში. რაც ესე სპონტანურად მოხდა ჩემი კონსერვატორიაში ჩაბარება. ბერლინში ჰანს აისლერი არის ესეთი ჰოხშულე, რომელიც ითვლება კონსერვატორიად, თუმცა პირდაპირ თარგმნით არის უმაღლესი სკოლა. სრულიად შემთხვევით ერთხელ შეიგრძნობდი და შევიარე კონსერვატორიაში. უბრალოდ მინდოდა მენახა, როგორი შენობა არის, რა ხდება შიგნით. გავაღე რამოდენიმე აუდიტორია დავიარე, ენით აუღწერელი მუსიკა, არაჩვეულებრივი პროფესიონალები, ბავშვები უკვე. სხვადასხვა გაზი ელაპარაკი ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნება, იმათი მოსმენა. ესე დავდიოდი რა, აი კონსერვატორიაში სადღაც ნახევარი საათის განმავლობაში. მოხდა ისე, რომ გამოდის ერთ-ერთი ადამიანი, გერმანელი, აღმოჩნდა, რომ კომპოზიტორი ყოფილა. მკითხა, რომ ეძებ თუ ვინმესო? დავიბენი ხარ, უნდა უპასუხო, არა, უფრო შემოვიდი დასთვალიერებლად, ჩამოსული ვარ გერმანიაში, დროს სწავლობ ენას. თბილისში სწავლობდი გოეთეში პარალელურად კონსერვატორიას. მჭირდებოდა გერმანისტვის ენის სერტიფიკატი. გავაგრძელე სწავლა გერმანიაში, გერმანული ენის კურსებზე. და ეხლა ვუხსნი ამ ადამიანს, რომ მე ვარ ესა და ეს, ჩამოვედი საქართველოდან, ვარ კონსერვატორიის სტუდენტი, ვარ საკომპოზიციოზე, სწავლობ და სამომავლოდ მაქვს გეგმაში, რომ ჩავაბარო გერმანიაში კონსერვატორიაში. მოკლედ ეს ადამიანი დაინტერესდა რატომღაც ჩემით, კოორდინატები მომცე და მითხრა, რომ აი დაახლოებით ერთ კვირაში არის გამოცდები, მისაღები. მოდი და მოგისმენთ. აი როგორი სირბილით გავიქეცი ზუსტად სახლში ვერ აგიღწერ. გავიქეცი სახლში, ძმასთან ცხოვრობდი. ვეუბნები, რომ აი ესე ლევან ერთ კვირაში უნდა ვიყო გამოცდებზე. ეს დაუჯერებელი იყო, რას ქვია, შენ სასეირნოდ იყავი წასული და ეს რაღაცა არადამაჯერებელია, ხო? კაი რა, ეს მაწყუებ, რაღაცა ამჯერა, მოდი რა, გააგრძელი სწავლა გერმანულის, იყავი სახლში. რაღაცა მე ჩემთვის ისაა ესა, ყველა როგორც კი დავაჯერე, მოვემზადე, როგორც შემეძლო. და წავედი ზუსტად ერთ კვირაში, მივედი კონსერვატორიაში. მე რეალურად იქ ჩავაბარე მხოლოდ სოლფეჯიოს გამოცდა და სპეციალობის. სოლფეჯიოში მქონდა 4-ხმიანი კარნახი. ეხლა რეალურად ყველა ნორმალური და კარგი მუსიკოსი, რომელიც წერს, რომელიც კარგად მღერის, პროფესიონალი, არაჩვეულებრივი, ის უნდა წერდეს გადასარევად კარნახს. ეს არის როგორც წესი. ეს არ იყო ჩემთვის რაღაცა ახალი. თუმცა აი იმათვის იცი რა არის, გაუკვირდა ძალიან, იმიტომ რომ 4-ხმიანი კარნახის წერა უკვე მოითხოვს არაჩვეულებრივ სმენას. პარალელურ რეჟიმში მიდის ეს 4 ხმა? კი ბატონო. დავშენ წერ. კი ბატონო. გაუკვირდებოდათ. კიკრავენ 4-ხმიან მუსიკას გაქვს 40 წუთი დრო და არის 10 დაკვრა. 10 ჯერ გამეორდება ტექნოლოგია. მე გერმანიაში სოლფეჯიოში მივიღე სადღაც 100 ქულიდან 90. კი. ეს იყო მათთვის იცი რა, იმდენად სასწაული, რომ როგორ აი მაგალითად შუახმები, როგორ გესმის ესე კარგად. ეს საქართველოში ეს არ არის რაღაცა უცნაური ამბავი. კონსერვატორიაში ყველა კარგად წერს კარნახს. 10 წლებში ყველა გადასარევი სმენის პატრონია. სოლფეჯიოში ყავდა ჩვენ 10 წლებში ქალბატონი დიანა მელაძე აღნიშნა უნიჭიერესი, უძლიერესი ქალბატონი, რომელმაც ძალიან ბევრი, ძალიან დიდი ბაზა მოგცა ჩვენ სოლფეჯიოს, ძალიან გაგვიწმინდა ყური, მოდი ესე გეტყვი, და ძალიან სწორი გემოვნებიანი მიმართულებით დაგვხვეწა. ეს აუხსენი, რომ იცით რა, ჩემ კლასში ყველა კარგად წერს კარნახს. ყველა ქართველი კარგად წერს კარნახს, ვისაც კი მუსიკასთან შეხება აქვს. და სპეციალობაში უკვე რო გადავედი ჩემს სპეციალობის გამოცდაზე, მქონდა წაღებული მეორე კურსზე, დავწერე 5-4-ზე ხორუმის რითმზე, ჩემი ინტერპრეტაციით ხორუმი. ეს რაღაცა კურიოზივით იყო, იცი რა, ბატონი ბიძინა მეუნება, რომ მოდი ხშირ როგორც აჭარელმა, ნათია. რაღაცა აჭარული უნდა გააკეთო.
ვაიმე, გაჭამილი რა უნდა გავაკეთე ხო მე? ერთადერთი არის ხორუმი, რომელიც საოცარი რიტმია, არის 5/4 დარღვეული. და ავიღე 5/4 რიტმი, რაც გავაკეთე ჩემი ხორუმი. ამ ხორუმით ვიყავი ზუსტად გერმანიაში გამოცდაზე. ამან მოახდინა საოცარი გავლენა იმათ, საოცარი საბეჭდილება, რომ გაუცდნენ. ეს არის თქვენი რიტმი? კი, მოუყევი რომ ეს არის ჩვენი ცეკვა, ქართული. გაუცნობლები დარჩენ აბსოლუტურად ყველა. რომ ესეთი არაჩვეულებრივი მამოხმიანობის, ესეთი არაჩვეულებრივი ცეკვის, ესეთი არაჩვეულებრივი ხელოვნების პატრონები ვართ ქართველები ზოგადად. მოხდა ისე რომ მიმიღეს და 2 წლის განმავლობაში ვსწავლობდი თითო სემესტრი ბერლინში. მეორე სემესტრი ვიყავი ხოლმე თბილისში. მეორე სხვანაირად არ გამომდიოდა და ამეღო მაშინ აკადემიური, მე არ მიდოდა აკადემიური საღება, ვინაიდან მიდოდა დახმარე დამთავრება დროზე და გაგრძელება სწავლის მერე უკვე მაგისტრატურის გერმანიაში. მაგისტრატურა რამდენი ეტაპში გააგრძელე? არა, მაგისტრატურა არ დამთავრებია. არ დამთავრებია, იმიტომ ვინაიდან ოჯახში შეუქმედი გავთხოვდი როგორც კი დაბრუნდი გერმანიიდან და დავამთავრე კონსერვატორია, შეუქმედი ოჯახი ცოტა ხანი მქონდა ლირიული გადახვევა, ვიყავი ოჯახთან და ვიყავი ბავშვებთან. საფრანგეთში ვიყავი ბოლო პერიოდი, ანუ ბოლო 3 წლის განმავლობაში, ახლა ჩამოვედი დაახლოებით 1 თვეა. საფრანგეთში ვიყავი სამხრეთში, ტულუზაში და სწავლობდი ტულუზის უნივერსიტეტში უკვე მუსიკის თეორიაზე. თეორიული განათლებაც მივიღე. ვისწავლე წელიწად ნახევარი. ავიღე სერტიფიკატიც. და რა ვიცი, გავეცანი ფრანგული მუსიკის კულტურას. შევისწავლე ახალი თანამედროვე მუსიკის თეორიის საკითხები. რაც ვიმედოვნებ რომ გამომადგება აუცილებლად ისევ და ისევ მუსიკის წერაში, ისევ და ისევ ახალი მუსიკის შექმნაში, იმიტომ რომ აუცილებელია არ ჩამორჩე დროს და არ დავრჩე ჩემს ჩარჩოებში, გავიზარდო და მე თითოეულ რიტმს მივყვე. მე ვიცი რომ შენ რამდენიმე სპექტაკლზეც გაქვს ნამუშევარი სპექტაკლებზე და შენ რაღაც გეშლება შვილო. თქვი? შვილო. პატარ-პატარა კონცერტებიც ალბათ ხო? კი ბატონო. კონსერვატორიის დამთავრების მერე მუშაობდი შავგულიძის, გიორგი შავგულიძის სახელობის თეატრში, ვიყავი მუსიკალური ხელმძღვანელი. ვაფორმებდი სპექტაკლებს. ასევე მუშაობდი პარალელურად თოჯიდების თეატრში, იმიტომ რომ მყავდა შვილი და რაღაცა იცი რა, საბავშვო მუსიკისკენაც მომიწია, მომიდა გადახრა თითქოს. გავაფორმე ასევე თეატრალურ უნივერსიტეტში სტუდენტის სპექტაკლი, რომელსაც ჰქონდა სადიპლომო გასაკეთებელი რეჟისორის საქანელოზე არაჩვეულებრივი სპექტაკლი. ანუ 2 წლის განმავლობაში მუშაობდი თეატრში. და იქ იყო ჩემი მუშაობის პერიოდი. ესეც საკმაოდ საინტერესო ცხოვრებისეული კრუიზი გაქვს, დაიბადე ბათუმში, გადახვედი თბილისში, შემდეგ გააგრძელებდი გერმანიაში, შემდეგ საფრანგეთში, დაბრუნდი ისე საქართველოში. აი ეს ჩემთვის არის საგრძნობი ეს მენტალური სხვაობა, მაგალითად კულტურებს შორის, ადამიანებს შორის. იცი რა ზვიად? კი, როგორ არ არის? ეხლა მე თვითონაც არ ვიცი, აი შენზე როგორ აისახა? ხო არის, აი გეტყვი რომ არის რაღაცეები ჩვენი ქართული მენტალიტეტის მე რაც მომწონს და არის რაც ეს ტრადიციები ჩვენს არის მიუღებელი. ანუ კონკრეტულად არ დავასახელებ რა და რა არა. თუმცა ვიტყვი რომ აბსოლუტურად განსხვავებულები არიან ევროპელები, აბსოლუტურად. არ შეიძლება მე ვიყავ ისეთ გარემოში და მე მქონდა ეს ადამიანებთან შეხება. ანუ იმათ აქვთ სულ სხვა ცხოვრების რიტმი, სულ სხვა მენტალობა, სულ სხვა შეგნება. თავიდან ძალიან ახალი იყო და იცი რაღაც ცოტა დავიძაბე კიდეც, მქონდა ეგეთი პერიოდიც რა, ანუ რამოდენიმე თვე ვიყავი გაურკვევლობაში, იმიტომ რომ არ ვიცოდი როგორ მოვერგებოდი ამ სიტუაციას, არ ვიცოდი
აღვიქვავდი ყველაფერს, იმიტომ რომ მე სულ სხვანაირად გამზარდეს, მე სულ სხვანაირი რაღაცები მესმოდა, სულ სხვა წრეში ვტრიალებდი. ანუ აბსოლუტურად განსხვავებული არის ქართული, რა თქმა უნდა, ხა ევროპულისგან. თუმცა მქონდა ბედნიერება, რომ რაღაცა, იცი რა, ბოლომდე ვერა, მაგრამ ნაწილობრივ რაღაცები ავითვისე. რაღაცნაირად მოვერგე. ძირითადი სხვაობა მაინც რაშია? მიუხედავად იმისა, რომ შენ მათთან გაკავშირებდა ის, ასე ვთქვათ, საერთაშორისო აღიარებული ენა, რომელსაც ქვია მუსიკა. აი, რას გვიყვარს მუსიკაში? არა, მუსიკაში არა. აი, ურთიერთობებში პრაქტიკულად არის რაღაც, რაც ადამიანური ურთიერთობებით უნდა მივიტანო ჩვენ ერთმანეთთან. და იქ პროფესია გვეხმარება ნაწილობრივ, მაგრამ მაინც არის რაღაც, რაც ჩვენს კულტურაში შედის ან არ შედის. აი ეს რა იყო შენთვის რთული დაუშვათ თუ შეგიძლია რომ მიპასუხო ამ კითხვაზე? იცი რა, დასაწყისში ნამდვილად რთული იყო. კონსერვატორიაში მასწავლიდნენ, ნუ სპეციალობა მქონდა ბატონ ბიძინასთან. ჩემი მაისტრო იყო ბატონი ბიძინა. მიკითხავდი ასევე ლექციებს საკრებწოდნეობას ვაჟა აზარაშვილი, პარტიტურის კითხვას გოგა შავერძაშვილი და უამრავი ცნობილი და ნამდვილად პროფესიონალი ადამიანი. იცი რა, ეხა შენს ქვეყანაში, შენ სახლში, ასე ვთქვათ, ყველაფერი გაცილებით მარტივია. რომ იქ რაღაცა დალაპარაკებაც ჭრის, რაღაცა უფრო სიახლოვეც მოსულა, ესე ვიტყვი რა. და ეხა რაც ევროპაში ნამდვილად არ არის ეხა. შეიძლება ჩემთვის, იმიტომ რომ მე ვიყავი უკვე ჩასული ევროპაში და მე არ ვიყავი ევროპელი. ანუ იქ გაცილებით სერიოზულად, გაცილებით დისტანციურად და აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე საქმეში ვიყავით ჩართული. იქ სხვა დამოკიდებულება აქვთ სტუდენტების მიმართ. ანუ ალბათ ნაკლებად მეგობრული, ესე ვიტყოდი, აბსოლუტურად საქმიანი რაღაცა, რომელიც ჩარჩოს იქით არ ცდებოდა. დამთქმელი ხო არ იყო შენთვის? თავიდან ძალიან, იმიტომ რომ ენის ბარიერიც მქონდა, რაღაცა ვცდილობდი, რომ ჩემი ადგილი მეპოვა ჯგუფში, რაღაცას მოვრგებოდი სიტუაციას, თუმცა აი რამოდენიმე თვის მერე, სადღაც ერთ წელიწადში უკვე გამიადვილდა ეს ყველაფერი რა, უკვე მივეჩვი, მეცნაც თითქოს ერთგვარად შევიცვალე რა, გავხდი ცოტა სხვანაირი, აღარ ვიყავი ისეთი ნიათია, როგორც საქართველოში ვიყავი. იმიტომ რომ ძალიან უბრალოდ სიტუაცია მოითხოვდა ამ ყველაფერს. თუმცა საბოლოოდ ეხა ვერ ვიტყოდი, რომ აი რაღაცა ძალიან რთული იყო ჩემთვის, არა. მუსიკა მაინც ყველანაირად ერთია. ნოტი ყველანაირად ერთ და იგივეა და აბსოლუტურად იგივე კავშირები მქონდა ჩემს პროფესორებთან გერმანიაში, რაც საქართველოში. მაგრამ საუბრობდით ჩვენ ამაზე და მე რაღაც თემა შეგვეცვალა. მე ვიცი რომ ჩვენ პირად საუბარში, როდესაც საუბრობდით, პრაქტიკულად გაქვს უნარები შექმნა სხვადასხვა ტიპის მუსიკა, მაგრამ შენ თვითონ რა მუსიკას ქმნი? ხო იცი რა, ეთყობა განაპირობა ამ ჩემმა ბევრმა მოგზაურობამ. მოდი გეტყვი ესე. წამოვედი ბათუმიდან, წავედი თბილისში, თბილისიდან გერმანიაში, დავბრუნდი ისევ თბილისში, წავედი საფრანგეთში. იცი რა, ყველაფერი მაქვს რაღაც თითქოს შერწყმული სინთეზი. არ ვიცი რამდენად მართალია, მაგრამ საერთო ჯამში ლამაზია. ანუ მე ჩემს ქართულს არასდროს ვერ დავკარგავ. იმიტომ რომ ეს ჩემში დევს, კიდევ ერთხელ ხაზს გავუსმენ, რომ ეს მე ჩამიდო ბატონმა ბიძინამ და მე ეს მომწონს და ალბათ იმიტომ არ ვცდილობ ამის წაშლას. თუმცა მაქვს აბსოლუტურად განსხვავებული ელემენტებიც ჩემს მუსიკაში, მაქვს ევროპულიც, მაქვს
მაქვს აზიური შენ წარმოიდგინე. მიყვარს ჯაზი ძალიან, მიყვარს ბლუზი, მიყვარს როკი. ჯაზის გავლენა არის შესაძლოა. კი, არის ჩემს მეტწილად. მეტწილად, კი ბატონო. ესტრადისთვის გიფიქრია ჯერ ამ ესტრადისთვის დაგიწერია მუსიკა და იცი რა? სიმღერა დაგიწერია ჯერ. იცი რა, მქონდა მცდელობა რა, ეხა ძალოვნებურად ბავშვობაში ყველანაირი მუსიკას უსმენდი. ვერ ვიტყვი რომ აი კონკრეტულად გამორჩეული ჟანრი მქონდა, ყველა კარგი მუსიკა ნებისმიერ ჟანრში მომწონს. თავარი იყოს გემოვნებიანი, კარგი და დავიჭირო ის რაც მე მიყვარს. და ანუ მქონდა მცდელობა რომ შემექნა დამეწერა სიმღერა. მაგრამ კონსერვატორიაში სწავლების პერიოდში ის იყო ცი როგორი რაღაცა, ანუ ძალიან მდაბიოდი თულებოდ. ეხლა რატო? გეტყვი, იმიტომ რომ მივედი რამოდენიმეჯერ ლექციაზე სიმღერით. რომლისთვისაც უკვე ტექსტით შექმნილი მქონდა, ტექსტი მეთან არ ვწერ. მოძიებული მქონდა. და უკვე დაავადე სიმღერას, მოვარგე ტექსტი. და ბატონ ბიზნესთან მივიდა გახარებული, იმიტომ რომ მიმოქვს სიმღერა, საესტრადო, ქართული. და ნუ ეს რა იყო ბატონი ბიზნესთვის, იმიტომ რომ ძალიან აი არ ვიცი, აკადემიური მუსიკა იყო ყოველთვის კონსერვატორიაში. გვეთხოვებოდა აკადემიური მუსიკის წერა. ეს იყო ძალიან უცნაური რა. ბატონმა ბიზნესმა მითხრა რომ ნათია, შვილო, შენ წერ ისეთ მუსიკას, სიმღერის წერა შენთვის უნდა იყოს, უკაცრავად როგორც ბზის მზირის ჭამა, გაბწყნა. ანუ ეს არ უნდა იყოს შენთვის. შენ დღეს გადმოსახედიდან მიგაჩნია რომ ეს სწორი პოზიციაა. იმიტომ რომ მე ვიცი რომ ზოგადად კონსერვატორიაში ეს დამოკიდებულება არის. არის, ნამდვილად არის. ჩემთვის ცოტა პირადად გაუგებარი, მაგრამ არსებობს ეს დამოკიდებულება, იმიტომ რომ ყველა პროდუქციას თავისი ბაზარი აქვს. ხა მე მესმის რომ კონსერვატორიაში შეიძლება უფრო მაღალ მატერიებზე გქონდეთ პრეტენზია და ლოგიკურიც არის, მაგრამ შენ თვითონ როგორ უყურებ დღეს გადმოსახედიდან ამ დამოკიდებულებას, ამ დაგვარს? ხო, აი, მოდი გეტყვი ესა, რომ მეც ვერ დავითანხმე იმ პერიოდში. ბატონ ბიზნესს თუმცა არაფერი არ მithქვამს, რაც ველაპარაკე. მე ვფიქრობ, ნებისმიერი მუსიკა არის დასაფასებელი და ნებისმიერი ის, რაც შენ გიყვარს და მოგწონს და ის, რაც შენია და შენშია, შენდა შექმნა ის. ეს იქნება საესტრადო, იქნება აკადემიური მუსიკა, იქნება კლასიკა, იქნება ჯაზი, იქნება როკი. ანუ მე პატივს ვცემ ნებისმიერ ჟანრს. და ჩემთვის ნამდვილად მიუღებელია ეს. მე როცა დამჭირდა დავწერე სიმღერას და თუ დამჭირდა კიდევ დავწერ სიმღერებს. რა არის ის ლიტერატურული ძეგლი ან მიმდინარეობა ან ჟანრი, რომელიც მუსიკოსმა, კერძოდ კომპოზიტორმა აუცილებლად უნდა წაიკითხოს? ანუ თუ გაქვს ესეთი გარკვეული სახის ლიტერატურული ნაწარმოებები, რომლებიც მიგაჩნია, რომ მუსიკოსმა უნდა იცოდეს, უნდა კონდეს წაკითხული აუცილებლად. აი ეს კლასიკოსები არის ჩემთვის ყველაზე ისეთი, აი როგორ გითხრა, იცი რა, ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდის წარმომადგენლები. კლასიკოსები, ბახი, ჰაიდნი, ბეთჰოვენი, მე უკვე მოცარტი. ეს თუ არ იცი, შესაბამისად, შენ კარგ მუსიკას მე ესე ვფიქრობ. ვერასოდეს ვერ დაწერ, თუმცა უკვე მე-20 საუკუნის შონბერგი, ვებერნი ეს აუცილებელია. იმიტომ რომ ჩვენ უკვე ეს პერიოდში ცხოვრობთ. აუცილებლად უნდა შეერწყას ეს ყველაფერი. არ შეიძლება მარტო ერთ სფეროში დარჩე, ან მარტო კლასიკოსებთან ჩარჩე. მე ესე მიმაჩნია. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კლასიკოსების ცოდნა და წარმოდგენა ეს აუცილებელია ნებისმიერი მუსიკოსისთვის. ნებისმიერი ჟანრის მუსიკისთვის მიგაჩნია, ხო? მე ესე ვიტყოდი კი. შეიძლება სიმღერაში სულ არ დაგჭირდეს ახლა კლასიკური მუსიკის გამოყენება, ახლა რაზე ალაპარაკი, სხვა სფეროა და სხვა ჟანრია. თუმცა, იცი რა, გაცილებით უფრო გემოვნებიანი ყალიბდები, მე ესე გეტყვი რა, მე ესე ვფიქრობ. როცა ეს ყველაფერი იცი და ეს ყველაფერი გავლილი გაქვს. ხო, გემოვნებიან საესტრადო მუსიკასაც კი წერ. რამ შეიძლება შეგიწყოს ხელი მუსიკის შექმნაში ან ხელი შეგიშალოს? ანუ აბსოლუტურად განწყობაზეა ყველაფერი დამოკიდებული ნამდვილად. თუმცა მქონია ესეთი პერიოდებიც, რომ უნდა დამეწერა. იყო დაკვეთა და მე უნდა გამეკეთებინა, თუმცა არ მქონია განწყობა არანაირი. მაგრამ აი გამოსვლია ხელოვნური. და იცი რა, მერე უკვე განწყობის პერიოდში მოსმენილი ეს ჩემი არაგანწყობის პერიოდში შექმნილი მუსიკის აბსოლუტურად შემიცვლია. და აბსოლუტურად თავიდან დამიწერია. ანუ იმის თქმა მინდა, რომ დიდი დამოკიდებულება არის განწყობაზე. გარემოს იცი რა არის, ახლა გარემო ვერ ვიტყვი რომ გარემო თუ გაქვს განწყობა შინაგანად მუსიკის წერის და გინდა
განმო სამშობლოში მნიშვნელობა არ აქვს, თავი რეკონდის ინსტრუმენტი და შექმნა მუსიკა. ყავს არაჩვეულებრივი ოჯახი. მეუღლე, რომელიც ამდენად გასაგებია ჩემთვის, სავარაუდოდ გიდგას გვერდით ამ საკმაოდ რთულ პროფესიაშიც და არაჩვეულებრივი ბავშვები. ამდენად ძიულად შეთავსებადია შენთვის. იცი ასე და ხა მე შენ მოგატყუებ და არ ვიქნები მართალი, რო გითხრა, რომ ხელს მე საერთოდ არ მიშლის ჩემი ოჯახი და ჩემი პროფესია. არა, ეს არის სისულელე, ნამდვილად რთულია შერწყმა. ნამდვილად რთულია, თუმცა ისევ და ისევ უნდა იყოს ძლიერი, ისევ და ისევ უნდა გინდოდეს მუსიკის წერა. და ალბათ მოიძებნება ესეთი დრო, როცა მარტო რჩები ხოლმე ინსტრუმენტთან და მიგრევე გავრბივარ და ვქმნი ახალ მუსიკას. ას ქავეში კი ბატონო. ისინიც ერთგვარი ახალი ეტაპია ჩემი მუსიკის, ანუ ახალი მუსიკის შექმნაში, რა თქმა უნდა. ჩემი სტიმულია ორივე ჩემი შვილი. და არ ვიცი ხა ერთი თვეა რაც დავბრუნდი ჯერ ეს ზუსტად არ ვიცი რაც და როგორ გავაკეთებ თუმცა გეგმავ აუცილებლად მინდა რომ სოლო კონცერტი გავაკეთო პირველ რიგში ბათუმში იმიტომ რომ ვარ ბათუმელი და მე მინდა რომ ჩემი მუსიკა პირველ რიგში მოისმინოს ბათუმელებმა და მე უკვე თბილისში გავაგრძელებ მქონდა შეხვედრა ერთი კვირის წინ ბატონ რობიკოს ტურუასთან დაპირებთ თვის ბოლოს მუშაობას ახალ სპექტაკლზე ვეფხის ტყაოსანზე რომელიც უნდა იყოს ანუ რომის პრემიერაც უნდა იყოს სექტემბერში და ჩავერთვები მე ამ სპექტაკლში მუშაობისას როგორც მუსიკალური მხარი ანუ მივიღებ მონაწილეობას შექმნი მუსიკას ვეფხის ტყაოსნისთვის ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი დავალება და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და სადღაც შემოდგომაზე სექტემბრის ბოლოს უკვე გეგმავ რომ კონცერტით წავდგე ჩემი საყვარელი ბათუმელების წინაშე. მთელი გადაბღები ჯგუფი, მთელი შემადგენლობა გისურვებს ჩემ წარმატებებს და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ სულ მალე შემოდგომაზე ბათუმელი საზოგადოების, აჭარის საზოგადოების წინაშე წარდგები შენი კონცერტით. მოგესალმებით.